Окей, здравствуйте, колбатонебо да батонебо. მე გახლავარ დავით ბოდკოველი და დღევანდელ სემინარზე, ვებინარზე მინდა წარმოგიდგინოთ თემა. ну, ყველაზე, ესე ვთქვათ, საინტერესო თემა არის, рассапрадღებას, хшират аракцэвен, ეს არის трейдерის ლოგიკა. რა არის трейдерის ლოგიკა? აი, хшир შემთხვევაში треიდერს როგორც ესეთი, хшир შემთხვევაში არ გააჩნია ლოგიკა. а ну როგორ мუშაობს базарზე ман артицис ეს ლოგიკა თავისთავად მოდის random-ი მე ფაქტორიდან პირველი ეს არის თავისთავად სწავლა მეორე ეს არის ბევრი წლები გატარებული ბაზარზე ოღონდ ეს არიძლევა გარანტიას იმისაც რომ კარგი ტრეიდერი იყოს ადამიანი და პლუს ამას რა თქმა უნდა შეიძლება შეეძლოს კარგი დაყويرება ბაზარზე ხო რაღაც ლოგიკა უნდა გააჩნდეს რა შეჭirdება ეს ლოგიკა ლოგიკა გვწيرდება იმაში, რომ ჩვენ გადავდგათ გარკვეული ნაბიჯები ბაზარზე, ანუ რაღაც გარკვეული ოპერაციები განვახორციელოთ. ჩვენ მოვდივართ ბაზარზე, ბირჟებზე იმისათვის, რომ გავიუმჯობესოთ ჩვენი ფინანსური მდგომარეობა და ხშირ შემთხვევაში 99% შემთხვევაში ეს ფინანსური მდგომარეობის გაউარესებას იწევს იმით, რომ ბაზარზე მუშაობენ ტრეიდერები ხშირად აზარტულად. ანუ მე მინდა მე ვხვდები რომ იმ ფაქტორს რომ თითოეულ მოძრაობაში დევს ფული აი ეს ფაქტორი მაწובה მე გონებაზე და შესაბამისად თავისთავად მე ვდგავ იმ არასწორ ნაბიჯებს და შესაბამისად ვდგავ უშუალოდ აზარტულ ნაბიჯებს და ეს აბსოლუტურად ალოგიკური არის ხშირად ტრეიდერების მხრიდან რა თქმა უნდა ხა ესეთი ნაბიჯებს შეიძლება მოყვეს დაデビტის შედეგից მაგრამ შირად, აი 99% შემთხვევაში ეს დადებითი შედეგი უარყოფით შედეგად გადაიქცევა ხორმე და პირიქით ბაზარ ეს ტრეიდერი წავა უფრო მინუსში ვიდრე პლუსში. ამიტომ ჩვენ რაღაც ლოგიკაზე დაყრდნობით უნდა ვიხემცვანელოთ. ყოველთვის გარკვეული ლოგიკა უნდა გაგვაჩნდეს იმისათვის, რომ რაღაც ესე ვთქვათ, გადაავდგას სწორი ნაბიჯები ბაზარზე. ახლა მინდა ვთქვა თორის სიტყვ equid გითხრათ, ჩემ ლოგიკაზე და იმედი არის თქვენს რაღაც გარკვეულ გამოცდილებას მიიღებთ ამით და მიხვდებით უშუალოდ როგორ ვთქვა, როგორ ჩამოაყალიბოთ იგივე თქვენი ლოგიკა. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ეს არის ეხა რაც გახსნილი არის ეს არჩემ პატრეონის ჯგუფი და ჩემს კლიენტებს რა თქმა უნდა თავაზობ ჩემს ანალიზს, ხო? მე მაქვს ორი ტიპის а, esse vtkvat servisi, es ari analizis servisi, anu kholod analizsgbulobs, adamiani an analistdan ertad gbulobs, plus masterklassis. Da, sesavamisat ai dges, magalitistvis, kho mkonda 4, ai tunda skriptovalutaze vaketep 2 2 birjis ganxelos, es ari forexis birja da kriptovaluta. Da ai kriptovalutaze ushualot mkonda 4 kriptovaluta amorchcheuli, romeli jdeboda это вот как с логикаше. Эс иqo кардано, эс иqo авакси, ай შეგიძლიათ ნახოთ, эс არის кардано და ნახოთ უშუალოდ, რომ დღეს არის გადაღებული. აა შემდეგ ეს иqo авакси და თუ შეχεდავთ ай кардаნოს, თუ შეχεდავთ მაგალითად აიიივე авакс, ხო? თუ შეχεდავთ მაგალითად, ეს არის ბიტკოინ დომინაცია და ბოლო იყო grt ესეთი კრიპტოვალუტა სამივე კრიპტოვალუტაზე 1 და იგივე სურათს დაინახავთ აბსოლუტურად 1 და იგივე სურათს დაინახავთ და რა თქოე იმიტომ რომ რეალობაში მე პირადად გამოვჩნია ხолоდან ხолоდ 1 ლოგიკა და ეხლა აგიხსნით საიდან არის ეს გამოწეული პირველ რიგში მე ვაკვირდები ფას ანუ ეგრეთ წოდებულ დონეებს რაცაც ეძახით რეალურად ეს არის ფასი ჩვეულებრივ აბსოლუტურად ფასი а, რომელseits, э, так вот, горкоеул, гораздо цотелებას гбелубен схули трейдерები. მაგალითად, თუ ფასი მოდიოდა ქვევით და რაღაც აი ამ წერტილში, რაღაც ფასი დააფიქსირა, ხო? და აქედან მერე ბაზარმა განავითარა злиере мозрао базовит, და მე ахла вуқурэб, რომ ფასი исеу модис амцერтилтан. აი აქ ყოჩემი ლოგიკა არის შემდეგ რამეში, დგონარეობს შემდეგ რამეში. პირველი რიგში იმაზე რომ თუ ბაზარი ვერ გაარგვებს ამ წერტილს, თავისთავად აქ მე ველოდები ბაიზერუმ წავიდეს ბაზარში, ნუ ზევით წავიდეს ისევ ბაზარში. რატომ? იმიტომ რომ ეს წერტილი თუ არის ახლო царსულიდან აღებული, მithუმედეს, ანუ ძალიან შორეული царსულიდან არა, მაგალითად 2 კვირის მანძილზე, 1 თვითის მანძილზე დაფიქსირდა ეს ფასს. तू एस पासი ახლო წარსულიდან არის აღებული და მე ვხედავ რომ ბაზარი ამფასთან კულავ მოვიდა და ამფასთან რაღაც შეფერხება ჰქონდა მე ანუ ბაზრის განვითარებას ხოიტ ჰქონდა შეფერხება თავის თავად ეს ნიშნავს იმას რომ ეს ბაზრის მონაწილეები აქ ისევ ამოქმედნენ და შესაბამისად აકેდან ველოდები მე აღმავალ სვას მაგრამ მაგრამ თუ ბაზარმა გააკეთა ეს ანუ გარღوئეს ფას ეს ერთგვარად შეიძლება ნიშნავდეს ორიდან ერთერთს პირველი ეს არის რომ ბაზარმა ნამდვილად გარღვია ეს ფასი და ველოდები შემდეგ მივიდეს იგივე ფასამდე და შემდეგ გამოჩნდება რაუნდა ბაზარს ან ჩვეულებრივად გამოჩნდება რაუნდა ბაზარს იმიტომ რომ ამ ფასთან დაიჭერენ ხოლმე შეიძლება შემთხვევაში ამ ფასთანვე იჭერენ ბაზრის მონაწილეები ფას და შემდეგ მოდის ხორმე ბაზარი ქევიტ ან მეორე ეს არის უბრალოდ სრო გარყვევა და ბაზარი ისევ შევა ამ ფასის ზევით ანუ გამოდის რომ გამოდის რომ ჩემი ლოგიკა დამყარებული არის პირველი რიგში ბაზრის მონაწილეთა აფიქრზე ანუ რასაკეთებენ ბაზრის მონაწილეები აი ამ მათ გადაწყვეტილებას ესე ვთქვათ ა ვუყურებდა ვხედავ და მეორე ეს არის ფასი აი ამ ორი ლოგიკიდან აა ლოგიკის შეერთებიდან გამომდინარე, მე ვღებულობ ჩემს გადაწყვეტილებას. შეიძლება რა თქმა უნდა, ზოგი შემთხვევაში ეს გადაწყვეტილება იყოს არასწორი. შეიძლება რა თქმა უნდა, ზოგი შემთხვევაში ეს გადაწყვეტილება იყოს საშოალ ან იყოს გადასარე. თავისთავად. მაგრამ საერთო ჯამში მე ვიცი ჩემი მოქმედების სქემა, როგორ ვიმოქმედო კონკრეტულ ციფრებთან, კონკრეტულ აパスებთან კონკრეტული ნაბიჯები როგორ გადავდგა ამ ფასებთან და ასე შემდეგ. აი იგივე მაგალითისთვის მე გუშინწინ ხო შაბათ დღეს ჩავწერე ვიდეო ბიტკოინის მოძრაობასთან დაკავშირებით. rato ჩავწერე ეს ვიდეო ბიტკოინის მოძრაობასთან დაკავშირებით. ემიტომ შეგიძლიათ ნახოთ ეს ვიდეო хо, анализи рату ちゃう წერი ესეთი და რატო ველოდებოდი რომ ბაზარი წამოვიდოდა უფრო ქვევით, წამოვიდოდა ვიდრე უფრო ზევით წამოვიდოდა და ახლანდელი ფასი არის 15816. და თუ შეχεდავდ ბაზარს, ანუ გუშინწინ და აა ესე ვთქვა, ვიდეოს თუ შეχεდავთ 16000 რაღაცა იყო, ხო ფასი? რატომ ველოდი რომ ბაზარი ზევით არ წავიდოდა და წამოვიდოდა ქვევით? იმიტომ რომ ბაზარმა გააკეთა ერთი ძალიან მარტივი რაღაცა. პირველი რიქში, პირველი რიქში ბაზარში ჩამოვარდა, დააფიქსირა რაღაც მინიმალური ფასი. ამის შემდეგ ბაზარმა გააკეთა ზევით სვლა, დააფიქსირა რაღაც მაქსიმალური ფასი და შემდეგ ბაზარი გაიყინა 1 წერტილში. აი ესეთი რამ გააკეთა. ანუ აქ ბაზარმა მარტივად დაგვანახა ერთი რამ. რომ بازارзе мყიდველები არიან sustebi. Rato, imetoro tu bazarze mqidvelebi iknebodnen zlierebi, am fasis mere bazari gaagrzelebda Zevitsvlas. Aseti ram bazarma ar gaaket. Gaaket a ubralot chechereba. Ayak da dres ukatsravot gushin, ukoe gavaket et es. Da davkhuret fasi am konkretuli ese votkvat fasebis khoevit. შეესაბამისად, ჩვენი მოქმედება იყო უფრო სელისკენ მიმართული თავისთავად, ვიდრე იყო ბაისკენ მიმართული. თუმცა, თუმცა მინდა გითხრათ, რომ აი ეს ფასი ჯერჯერობით ბაზარს არ გაურღვევია და დღეს, რა თქმა უნდა, ზუსტად ამ ფასზე დავარტყით და შეესაბამისად ცოტა ზევით წავედით. ანუ აქ გამოჩდა უშუალოდ რო ბარსებობენ მყიდველები. მაგრამ აქ საინტერესოა დღეს როგორ დაიხურება ბაზარი და აი ხვალინდელი დღე, თუ ხვალ მაგალით ისთვის ა დაიხურა ბაზარი უფრო აი ესე უფრო დიდი შანსია რომ ბაზარი გაიხოს ქვევით. ანუ ertgari ზეწოლა მიმდინარეობს ფასზე, ანუ გამყიდველების მხრიდან და გამყიდველები ამ შემთხვევაში უფრო ძლიერები არიან, აი კონკრეტულად აქედან ჩანს, რომເຈרჯერობით ძლიერები არიან. თუ რამესი შეიცლება და აა რამეს ისეც გააკეთებს ბაზარი დამიჯერეთ გეტყვით, მაგრამ მეორე საკითხია ხო, ჩემი ლოგიკა საიდან მოდის? ლოგიკა მოსიქიდა რომ ყიდვლები სუსტები არიან მარტივენით რო ვთქვათ ყიდვლები არიან სუსტები და შესაბამისად ქვედა ფასებს ვერ ვერ ინარჩუნებენ ანუ ქვედა ფასებზე ზუსტად აქცენტს აკეთებენ ყიდვლები ზედა ფასებზე აქცენტს აკეთებენ გამყიდველები და აქედან გამომდინარე თუ ბაზარი ქვედა ფასს ვერ ინარჩუნებს ის რა თქმა უნდა ქვევით დავა უფრო ვიდრე ზევით და მინდა ითქვათ იგივე რომ გაჩვენოთ ხო აი абсолютно рад განსхваდება სხვათა შორის მინდა გითხრათ აბსოლუტურად არ განსхваდება აა ბაზრის მოძრაობები თქვა რომელ სიტყვაზე აღვოთ რომელ ბაზარზე იმყოფებით ხო გნებავთ ეს იყოს იგივე მაგალითად აქციები იგივე ვთქვა კრიპტოვალუტები იგივე ფორექსი ახლა მე ფორექსზე हूं მშაო პელამიციც და იგივე ფორექსი და ასე შემდეგ გრაფიკები ერთმანეთსგან არ განსхваდებათ აქციებში ცოტა სხვანაირი გრაფიკი აქიკიდან გამომდინარე რომ შiradi gp-ები არის ფორმე. აა მაგალითად, აი forex-ი და იგივე криптовалюტა ერთმანეთისგან არ განსხვავდება გრაფიკების მიხედვით და ასე შემდეგ. აი, მაგალითისთვის მინდა გაჩვენოთ აა იგივე დღეს რეკომენდაცია გაუწიე, ნუ რამდენიმე паסיვ თქვი უშუალოდ აა ჩემს ანალიზში აა პატრიონის ჯგუფში კლიენტებს ვუთხარი რამდენიმე ფასი და შეესაბამისად, აი ამ ფასებთან დაკავშირებით მე და გითხრათ 1 რამ. აი დავაკვირდეთ, მაგალითად, აი დოლარი შვეიცარიული ფრანკი არის ყველაზე ესეთი ნათელი მაგალითი. აი მე რაც დაგიხატეთ, ხო, აბსოლუტურად ანალოგიურად შანსი. ბაზარი მოდიო და კუვეით და ბაზარმა აქედან გააკეთა ძლიერი სვლა ზევით. აი ეხლა გაჩვენებთ, რაც დაგიხატეთ. აბატონ, ბაზარი მოდიო და კუვეით და ბაზარმა გააკეთა როგორც გითხარი, ძლიერი სვლა ზევით. ანალოგიური სურათი არის უშუალოდ ჩვენს შვეიცარულ ფრანკზე. ანუ დოლარის შვეიცარული ფრანკის წველი ბაზარი მოდიოდა ქუე და ბაზარმა აქედან გააკეთა ძლიერი სვლაზევით. შესაბამისად ბაზარი მოვიდა ისევ ამ ფასზე. რა შეიძლებაოდა აკყოფილიყო? ხო, პირველ რიგში ვაკويرდები, გავარღობთ თუ ვერ გავარღობთ, ვაკეთებთ თუ გარღოვას თუ არ ვაკეთებთ გარღოვას. აი, რაတော့ ვაკეთებთ, როგორ ვაკეთებთ ეს ცალკე თემაა, რა თქმა უნდა. მაგრამ ფაქტი ლოგიკა ის არის, რომ თუ ბაზარმა ამ წერტილიდან ან ქვედა წერტილიდან განახორციელა, აი შეხედეთ ქვედა წერტილიდან. აი ამ წერტილიდან განახორციელა ზლიერის სულა ზევით და ისევ ამ წერტილზე მოვდივართ, ხო? არის თუ არა იმის შანსი, რომ ბაზარი ისევ წავიდეს ზევით? რა თქმა უნდა არის. სამწუხაროდ ორი პოზიციიდან გამო მაგდომეピરાდათ აა ბაის პოზიციიდან და სანანის სტოპით ანუ სწაუგებელში გადავიტანე સ્ટોპი, არ დაუკويرდი ერთ ფაქტორს და მაგიტოვ, თუმცა დღეს გავხსენი პოზიცია. რატომ? იმიტომ, რომ ბაზარი როცა ჩამოვიდა COVID-დან დაიჭირეს ფასი, ესე უბრალოდ არ დაიჭირეს, გადაიყვანეს Erdgor Fletor მოзраობაში და წინა კვირას უკვე ხუჭაბად პარასკევს, პარასკევს უკვე გარღაულიი კონდათ ამ ფლეტის თავი და რას ვაკვერდებით ამ ფლეტის თავთან, ხო? აი ვაკვერდებით აი ამ სურაც, რომ იჭერენ ქვედა ფაზა და მიყავთ ზევით. შესაბამისად, ჩემი შესვლის წერტილი იყო რა თქმა უნდა ეს წერტილი, ხო? ამ წერტილის ზევით უკვე baie vitres sel. უკვე baie vitres sel. მაგრამ თუ ბაზარი შემოტრიალდება და შემოვა ისევ ამ დონის ქვეშ, ერთ-ერთი დონი არის ეს. აი რაც გითხარით, ხო? აი ეს ფაზა თუ ბაზარში შემო ამდონის ქუეშ, თავისთავად ამდონის ქუეშ უკვე იქნება სერვის პოზიციები. მაგრამ არა ბაის პოზიციები. ანუ ჩემი ლოგიკა გამონდინარეობს უშუალოდ, ჩემი ლოგიკა უშუალოდ გამონდინარეობს, როგორც გითხარით, მყიდველებისა და გამყიდველებიდან და პლუს ამას ფასიდან. და არანაირად სვანაირად ჩემი ლოგიკა არ დაウンდინარეობს. შესაბამისად Trader Sozatsunda mushaoba, kho me arvizakhe ro es ari unikaluri sistema da es es choulebrivi sistema absoluturat arafrid gansqodeba es sistem. Tvat choulebrivi tekhnikuri analiziskin. Magram tunda adamias rom ragats navijebi gadadgas bazarze, p'irveli rats una gaaketos, es ars ro ar mousvinos beurs. Ano imdges gadavatvaliere YouTube-i ragats ჯგუფიები და ასე შემდეგ, Facebook-ის და ასე შემდეგ, Telegram-ის და ასე შემდეგ და იმდენი რაღაც დავინახეთ, არა მარტო ქართულ სივრცეში, არამედ უცხოურ სივრცეებშიც და ასე შემდეგ, რომ მე მიიკვერს, უბრალოდ ეს ხალხი როგორ უщерდებათ ასეთ ხალხს რა. სიმართლე გითხრათ, აი აბსოლუტურად თიציდან გამოწოვილი სიმართლეები ედოთ ამ ხალხს რა, უცხოეთი, უფრო ბევრი ჯგუფია უცხოური ჯგუფი და никупро чанда ეს ყველაფერი მაგრამ მეგობრებო თუ შეხედავთ და ერთხელ არასწორ სიძახის ორჯერ 100 ჯერ 200 ჯერ და ასე შემდეგ და მაინც უჯერებთ ნუ ეს უკვე თქვენი პრობლემაა თავის თავად და აღქმის პრობლემა გაქვთ მითხრათ და მოდით ნუ დაუჯერებთ მე ამას გირჩევთ თქვენ თუ გინდათ რომ ივაჭროთ ბაზარზე პირველი რიგში მინიმუმ აი რასაც გერჩევთ უბრალოდ ერთი თვე არაფერი პოზიცია არ chartოთ უბრალოდ უყურეთ ბაზარს აი მარტივად უყურეთ ბაზარს როგორ მოქმედებს ბაზარი რას აკეთებს ბაზარი როგორ გადადის ტრენჩში როგორ გადადის ფლეტში როგორ გადადის კორექციაში ტალღას როგორ ავითარებს და ასე შემდეგ ამებს და უგვერდით ბაზარი მეტი არაფრისგან არ შეདგება დიდი რაღაცაა ესეთი კონცეპტი ოალური რაღაცები არ გააჩნია. ბაზარი არის ჩეულებრივი, ყიдва გაყიдва. ამიტომ თითოულ დეტალს უნდა დააკვირდეთ. თითოულ დეტალს უნდა დააკვირდეთ და დამიჯერეთ, ერთი თვის მერე უფრო მეტი gecodinebat, აი ესეთი დაквиრებით ვიძრე, თქვათ, აიხლა ვიღაცა რაღაცას რო გეტყვით, რომელი ინფორმაციას ამ ვიღაცამ მიიღო, ვიღაცამ, ვიღაცას რო ყურში ჩასჩურჩულა აი ასეთი ვაჭრობისგან რა ყოველას ძალიან კარგად გвахსოვს როგორი ატყდა პანიკა იმაზე რომ გინდა თუ არა ბიტკოინი უნდა წასულიყო ზევით ყოველას კარგად გახსოვთ ეს ყოველას კარგად გახსოვთ როგორი მიდიოდნენ ხალხი და კიდი ყიდულობდნენ ხოლმე ბიტკოინს მე უხედავთ იმისა რომ მე დავდე რამდენიმე ანალიზი რომ ნუ წახვალ ნუ იყიდით ბიტკოინს ეს გაყიდვის სცენარებია და ასე შემდეგ მაინც ძალიან ბეორმა ჩემს გარშემო მითუმეტეს რო ისაც უთხარი ბეორმა ჩემს გარშემო მაინც იყიდა ბიტკოინი და წააგეს სრული თანხები, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ შეეროდათ რომ რაღაც გარკვეული ციფრის ქვეშ ბაზარი არ წავიდოდა, მაგრამ მინდა აგიხსნათ ერთი რამ, რომ ბიტკოინს ისევე როგორც ნებისმიერ криптовалюტას, ნებისმიერ криптовалюტას ძირი როგორც ესეთი არ გააჩნია. იმიტომ რომ მათი ფასი შეიძლება განისაზღულს 0. 000001, втყოდ მე მილიონედი ფასიდაც. ამითაც შეიძლება განისაძღოს, ამიტომ ძირი, როგორც ესეთი, არ გააჩნია პირდაპირ გეობნებს. ისევე როგორც ძირი არ გააჩნია, მაგალითად, ვალუტის ფასს. ვალუტაც ასევე შეიძლება, ვთქვათ, 1 ამერიკული დოლარი შეიძლება ღირდეს миллиონი ლარი. და ამის მომსრე ვართ, რომ შესაძაც купони милли ყველა milionerები ვიყავით, ხო, 90-იან წლებში რო 1 მილიონად ყიდულობდით ერთ quercx-ს, მაგალითად. ესეთი რამეც იყო. ამიტომ მოდით ამასაც დაუკwirდით, მოდით ამასაც გაამახვილოთ ყურადღება. ამიტომ თქვენ თქვენი ლოგიკა გამოიმუშავეთ, რა ლოგიკაზე დაყრდნობითაც თქვენ იმუშავეთ ბაზარზე და არა ვიღაცის ნათქვამზე. ვიღაცის ნათქვამს ისი ლოგიკა არის, ხო? ვიღაცამ რაღაც თქვა, ანუ ვიღაცამ აა ესე ვთქვა გითხრათ რომ ახლა უეჭველი ზევით წავა ბაზარზე ან უეჭველი ქვევით წამოა ბაზარზე ეს იმის ვითომ ლოგიკიდან გამომდინარეობს ხშირი შემთხვევაში იმიტომ რომ უეჭველობა ბაზარზე არ არსებობს თუ ვინმე მიცის ახლა აი ახლა ამწავს მაგალითად შვეიცარული ფრანკი რა სიზავს მე მასთან გავაველი master class მიუღედავთ იმისა რომ არავისთან master class არ გამივლია აი ახლა ამ წამს რა სიზავს, თუ ეს აი ყოველ წამს თუ იცის ადამიანმა ბაზარერას იზავს, მე მასთან გავებილი मास्टर კლასს ემართერო გითხრათ. ოღონდ დამნткиცოს რომ ნამდვილად იცის ეს. მაგრამ მე ესეთი ხალხი არ შემხwebdriver. და თუ შემხwebdriver რომ იზახდნენ რომ აი ახლა ამას იზავს და იმას იზავს და ესე იზავს და ასე იზავს ხო? ნუ ეს როგორ გითხრათ რა, შეიძლება შემთხვევაში სასაცილო მდე და დიოდა ხორმე. საქმე სასაცილო სიტუაციამდე სამწუხაროდ და არა საბედნიეროდ და რაღაც ვიღაცის გასახარად ესა სამწუხარო. იმიტომ რომ ხშირად ესეთ ხალხს უსმენენ ხოლმე და ტკბილი ენით უსმენენ ხოლმე, რომ ტკბილი ენები გააჩნიათ ხშირად და რაღაც აყოლაიციან ხალხმა და ამ შემდეგ გაуფრთხილდით საკუთარ დეპოზიტებს, ქთხოთ უბრალოდ, აი ჩვეულებრივად ადამიანურად ქთხოთ აა და რა ვიცი, უბრალოდ ესე იქნება, რომ თქვენი ლოგიკითი ვაჭრობთ. ლოგიკა გეკენებათ 1, 2 ან 3 რაღაცის შემთხვევაში. პირველი, როგორც გითხარით, სწავლა გაიარეთ, ანუ ისწავლეთ ვინმესთან ნორმალურთან. არ ვიძახი, რომ მაინცდამაინც შემტან, აი, ვიღაცასთან ნორმალურთან ისწავლეთ. მეორე, არ გინდათ არ არ გაქვთ ფული, ხო, გასწავლოთ? а иред втват 1 тве убралот даджекит да укуред базарс арафери ар гаакет утбрало да акурдит титуул базарс ра гаакетэс როგორ гаакетэс сайдан цави да базари магра сайдан ვერ цави да базари магра როგორ შეochondა מוзраობა როგორ gadaви да корекцияში аი როგორ хდება втват гачერება баაზრის და ასე შემდეგ ხო აი ამ აი ამ დეტალებს დააკვირდით და ბაზარზე მუშაობა ეს არის დეტალებთან მუშაობა მეტი არაფერი. ამიტომ თუ თქვენ ლოგიკას ჩამოიყალიბებთ, დამიჯერეთ 1000 ჯერ უფრო მე მეც მოიგებთ ვიდრე ვთქვათ აი ესე ზე ზეურად რაღაცების გასაკეთებლად, გასაკეთებ და ასე შემდეგ როცა ხდება ბაზარზე. და კიდე ერთი დეტალი, რასაც მინდა მეაქციო ყურადღება, ხშირად ეძახიან რომ მე მინდა ინვესტორიობაო და მე არ მაინტერესებს ტრეიდერობაო და აა ორ რაღაცაზე ვაქცევ ყურადღებას უკაცრავად ერთი ეს არის და მეორე ტექნიკური ანალიზი მასწავლოთ ტექნიკური ანალიზი როგორც ესეთ შეგიძლიათ ნებისმიერ ციკში ისწავლოთ აი პირდაპირ გეოვნებით ნებისმიერ ვთქო დაწერილ ციკში წერია ტექნიკური ანალიზი ეს ერთი მომენტი ა მეორე მომენტი მხოლოდ ტექნიკური ანალიზი შეສაული თქვენ რა ფერს ვერ გახდებით აქ უკვე თქვენი სავაჭრო სისტემა უნდა ჩამოიყალიბოთ და უნდა გქონდეთ თქვენი ალგორითმი მე სამე მომენტი თუ გnebავთ რომ ინვესტორები გახდეთ ინვესტიციები, რა თქმა უნდა, დაბალთანხიდან შესაძლებელია და უმაღლესთანხაზეაც შესაძლებელია, უბრალოდ ამისთვის გჭირდებათ მინიმუმ ფცოდნა. რაც მიაქციოთ ყურადღება, ანუ რა ლოგიკას მიაქციოთ ყურადღება ხო, როგორი შეარჩიოთ თქვა ის აქტივი, რომელშიც გინდათ რომ დააბანდოთ თანხა. ამიტომ მეგობრებო, მოდით, ბევრს ნუ დაუჯერებთ, რა, ბევრ ესეთ lambda lambda სიტყვებს ნუ დაუჯერებ. ჩვენ საქმე საკმაოდ რთულია. ჩვენ უნდა ვიმუშაოთ ყოველდღურად, ხო? ახლერთხურმე ხდება ესეთი რამ, რომ როცა ვჯდები, თქვა, სკამზე, შეიძლება 4 საათის მერი აუძგეს სკამიდან და შესაბამისად თვალები დაწეთლებული, ფეხები დაسيებული, ამდენი ჯდომით და злиус დავდივარ ხოლმე ხანდახან იმდენი საათი ზივარ ხოლმე ეკრანთან. ამიტომ ნუ გონიათ რომ ორ წუთს რო გადააავლეთ თვალს რაღაცას ვაიმე ყელაფერი ვიცი ეს რაღაცას იზავს არა მეგობრო ჩვენი საკმე არის საკმაოდ რთული ამიტომ თქვენი ლოგიკა სწორედ უნდა გამოემუშავოთ უნდა გამოემუშავოთ თუ გნებავთ რომ ესეთი სიrtuleები დაძლიოთ სულ ეს იყო მეგობრებო, რაც მინდოდა მეთქვა. ახლა მინდა გითხრათ masterclass-თან დაკავშირებით, ანუ ხვალ ჩატარდება პირველი სემინარი, უფასო masterclass-ის, შესაბამისად, ვინც ვინც მაგალითად მომწერეთ, გთხოვთ, რომ ხვალ მეაქციოთ ყურადღება მეილებს, შუადღეზე მოგივათ უშუალოდ ასე ვთქვათ აパタრა ინსტრუქციასავით, ძალიან მცირე ინსტრუქციასავით რა გააკეთოთ, როგორ გააკეთოთ, საღამოს 8 საათზე ჩატარდება masterclass და 10 წუთით ადრე, უშუალოდ 10 წუთით ადრე მოგივა სპეციალური ლინკი და Google Meet-ის საშუალებით გוועქნება ჩვენ masterclass-ი. ყოლას წარმატებას გისურვებ და გმადლობთ ყურადღებისთვის.